რაოდენობის ზარალი მიადგა ძლიერი წვიმის შედეგად ბათუმის შედეგები ჯერ კიდევ უცნობია. სტიქიიდან 3 დღის შემდეგ მერიაში შესული განცხადების რაოდენობა მცირეა. გადაუღებელი წვიმის შედეგად დაიტბორა გურამიშვილის ქუჩაზე მდებარე სახლების პირველი სართულებიც, თუმცა დაზარალებულებს დასახმარებლად მერიისთვის არ მიუმართავთ. ამბობენ, რომ უწყების წარმომადგენლებს ზარალის გადასამოწმებლად ადგილზე ელოდნენ. ერთ-ერთ ოჯახში ირწმუნებიან, რომ წყლის ამოტუმვის თხოვნით პარასკევს ცხელხაზე დარეკეს, თუმცა მათ არავინ დახმარებია და პრობლემასთან გამკლავება საკუთარი ძალებით მოუხდათ. შემოვიდა ქუჩიდან წყალი, ოთახებში გაივსო, დაგვისველდა ნოხები, პალასები, რამეები, გადავყარეთ, ტელევიზორი გამიფუჭდა, გადავყარეთ. რა ვიცი, ბევრი რამე, მაგრამ ჩვენთვის ზარალი მაინც ზარალია. თუ მიმართეთ მერიას, თუ გქონდათ? დატუმბოზე იყო დარეკილი, რომ უნდა მოსულიყვნენ, მაგრამ არ მოგვეხმარენ და შემოვიარდა სახლში წყალი. სანამ ეზოში იყო, დავრეკეთ. და საყარი გადავყარეთ, საბანილები ყველაფერი, ტელევიზორი გაფუჭებული, გადავაგდე ეგერ. და ახლა რა უნდა დაინახოს, მოვიდეს ვინმე.